პარლამენტის ზოგადად მის შემოგარენში გამოცხადებული არის ყვითელი ზონა. კი ბატონო, რაც არის უსაფრთხოების ეს ტიპები რო იღებდნენ, ხა ამ უფლება ქონათ ეს ყველაფერი ეკითხათ, უნივერსიტეტში რო გკითხეს. ამათ ვერც მოუწეს მოწვით თავიდან. ანუ ეხლა ტელეფონზე ლაპარაკობს და უნდა გადაამოწმოს თუ რა ხდება? ძალიან ცუდი ტიპია, ცუდი თავისუფლად ამიტოვა. ამან? ძალიან, ხო. მაგრამ მე ამიტომ ვკითხე პირდაპირ, რომ მაინტერესებდა, ანუ თუ მაშინ უნდა მითხრა საკითხავდა გადაღება. არა, ახლა ვიღებ. ძალიან გული დამწყდა. ახლა გადაღებოთ კიდე რომ რო არ ვიღებდით. გაიღებთ ვინ მიღებს? პოლიცია იღებს? აი, გიჟდები. ახაც გიღებენ. ამის უფლება აქვს. გადაღების უფლება როგორ არის? მე მიყვარს, მაგრამ მე ყავდა ტუჩი. ამის უფლება აქვს. არაც არ ვიცი მე რა. მე თუ ვიღებ, მათ ყავდა გადაიღებ. აი, რა ვქნათ? უფროსო გავიდა. უფროსო სად უნდა გაყვიდა? საერთოდ გასაგდე? აი, შენც გადაუღა. პირველად რო წაიღეს ეს კანონი უკან, მე მგონი რაღაც ძალაუფლება ვიგზენი, ოღონდ დემოკრატიული და ძალაუფლება, რომ არ მხოლოდ კანონი გააბრუნეს უკან და უცებ დამშვიდი მხრივ რომ მეთქი იცი რა არ არის საშიში, იმიტომ რომ ხალხის ხელშია ძალა მაინც და ამავდროულად სხვა კანონებით გააყოლეს უკან, რადგან ასე ვთქვათ მეც მეხებოდა ეს ჯარი და სტუდენტების კანონიც შეაბრუნებინეს ბოლომდე არა, მაგრამ რაღაც ნაწილი გააბრუნებინეს და რაღაც მაგ ყველაფრის მერე ასე ვთქვათ მცდარი თავგაბედაობა თავდაჭერებულობა მომეცადა, თითქოს რაც უნდა გააკეთონ შემდეგში ხალხის ხელშია მაინც ძალა და უფრო უსაფრთხოდ მიგზენი თავი და ამიტომ ასე ვთქვათ გადავიტანე ყურადღება ჩემს ცხოვრებაზე, რაც ბუნებრივიც არის, ხა რა თქმა უნდა, აღარაფერი ხდება, აღარ ვარ კონცენტრირებული მაგ თემაზე. მეორედ რომ მოაბრუნეს ეს კანონი, მაშინ სულ სხვა თემებში ვიყავი გართული. ხო და ამიტომ დიდი ყურადღება არ მივაქციე, როცა თავიდან დაბრუნდა ეს კანონი. ისეთ დროს დაემთხვა, ისეთ საშინაო დროს დაემთხვა, ну, კარგი დრო არ საიქნებოდა ამის რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთ დროს დაემთხვა, რომ საერთოდ გაძეძგილი მქონდა ტვინი, ყველა მხრივ, ყველა ასპექტში და ძალიან რთული იყო ჩემი ცხოვრების განვითარებიდან, უცებ უზარმაზარი გაჩერება, ჰალტი და მე უცებ იმაზე ბრძოლა, იმაზე ფიქრი უბრალოდ ის კი არა, რომ ჩემი ცხოვრება რო რაღაც მხრივ შეიცვალა. როგორ შემილია უკან შევაწყებო ან რაღაც ეგეთი, ან როგორ ვიგლოვო ჩემი ცხოვრება, ან რაღაც ეგეთი. ეხლა უკვე დავიწყე იმაზე ფიქრი რა უნდა გავაკეთო პირდაპირ მნიშვნელობით, რომ შევინარჩუნო ჩემი პოტენციალი და ჩემი უფლებები და ეგ ყველაფერი. ჩემს ბევრ ღირებულებას დაარტყა ამ კანონმა, ღირებულებას და ხო, ღირებულებას დაუძახებ. ერთის მხრივ რა თქმა უნდა ჩემს მომავალ პროფესიას დაარტყა უზარმაზარად მედიას მეორეს მხრივ ჩემს უფლებებს დაარტყა და რა თქმა უნდა ჩემი მეგობრების უფლებებსაც ახლა ის კი არ არის რომ მარტო ჩემს თავზე ვფიქრობ და რა თქმა უნდა ჩემი ცხოვრების ხარისხი განსაზღვრება არ მხოლოდ იმით მე ისი უფლება მაქვს ჩემ ქვეყანაში ასაც ჩემს ახალგაზრდას ისი უფლება აქვს და ჩემს ხო ანუ როგორ შემიძლია გავითარდე რა შედეგი იქნება შემიძლია ამას შეხვედრას მნიშვნელოვანი არაფერი. პოლიტიკაზე რამე გავლენას მოახდა ეს შეხვედრა, არაფერი ვიცი. უბრალოდ კარგია სურათისთვის რა, რომ ახალგაზრდები მსჯელობენ პრეზიდენტთან ერთად, მაგრამ არ ექნება მაგ სურათს რამე გავლენა თვითონ საზოგადოების სურათზე. საზოგადოების რომ მიაღწია, რომ აი ახლა მიხოვნებოდა რამდენი ახალგაზრდა. პრინციპში აქციაზე 100,000 კაცი რო გადიოდა, იქნება 90% ახალგაზრდა იყო და ხალხმა ისაც იცის რომ ახალგაზრდები აპროტესტებენ და რეჟიმს ზოგადად ანონს და ხო, არა. რა უსალომე ეკრანზე გამოჩნდა და ტაშის დაკვირვით შეუხლის და იდეაში მაინც იციან რომ ხალხმა და შერასაუბრა ამ შეფერდიდან მე მაინტერესებს ზოგადად ახალგაზრდები რას ფიქრობენ და რა კითხვებს დასვავენ და აი მაგ კითხვებიდან მივხვდები რა აზრზე არიან. როცა საბოლოოდ მიიღეს კანონი, სიმართლე რომ თქვა, დიდად არაფერი არ შეცვალა ჩემს ცხოვრებაში. ერთ-ერთი შეიცვალა რომ ყოველ წესრიგში, დღის წესრიგში აღარ მესვა აქციაზე გასვლა. ის ამბავი იყო, რომ იმსეთ მიდიოდა მთელი პროცესი, ეს პროტესტებიდან დაწყებული თვითონ მოსმენები და თვითონ ვეტო და ყველაფერი, რომ რაღაც მომენტში უკვე ტვინში გაანალიზებული მქონდა, რომ всё დამთავრებულია, ამას მიიღებენ ამ კანონს.
და ასე ვთქვათ, ტვინი გადაალაგდა, იმიტომ რომ სჭირდება რაღაც მამოტივირებელი რაღაცა. ამიტომ არჩევნები გახდა მალევე ჩემი დაკვირვების ყურადღების ცენტრი. ამიტომ როცა მიიღეს კანონი, ჩემი ტვინი უკვე მზად იყო, რომ გადასულიყო იმაზე ფიქში თუ რა მოხდებოდა არჩევნებზე და მომზადებული იყო მაგისთვის. ანუ კი დამთავრდა ეს აქციები და კი დამთავრდა ეს მანიფესტაციები ხალხის, მაგრამ ჩემი ეზეთ არა ობიექტურად ბოლოს სხვადან გადაინაცვლა ამ მუხტმა, საბრძოლო მუხტმა. გაყინულისავით ვარ jaded უფრო ვარ ვიდრე პესიმისტური იმ მხრივ, რომ ეს არჩევნები უკვე კაი ხანია ეგრე არის, მაგრამ არ არის იმაზე თუ შენ რისი გჯერა, ან შენი ღირებულები როგორ ენთხო, მაგრამ ეგ ძალიან დიდი მინუსია ჩემთვის, მაგრამ აი ამ ერთხელ წავალდა თმობაზე და ამ ერთხელ მივცემ ხმას იმისთვის, რომ იმას უბრალოდ რომ კონდეს კიდე საშუალება შემდეგში რომ მივცე ხმა ჩემს უფლებებს და იმ ღირებულებებს და ინტერესებს და ჩემს მომავალს და ჩემს ყველაფერს ასე ვთქვათ, ჩემს ცხოვრებას. ამჯერად იმიტომ მივცემ ხმას, რომ შემდეგ ჯერზე კონდეს იმის საშუალება, რომ ხმა მივცე კანდიდატებს, რომლებიც არიან უფრო ეკოლოგიური, კანდიდატებს, რომლებიც არიან უფრო განვითარებულ უფლებებზე ფოკუსირებული. მაგრამ ამ ერთხელ კაი, კიდევ ერთხელ დავუშვებ მაგას. მაგრამ ხო, ისე გამომისო კომპრომისზე მივდივარ, მაგრამ არ მინდა რომ აი ესე გამოვიდეს, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც უნდა იყოს, რაც უფრო ცუცა და უარეს შორის იყოს არჩევანი. ამ ერთხელ კიდევ ერთხელ ჯობია რომ ცუც მიცეთ, რომ მე კარგს მიცეთ ხმა. ან ბოლომდე აი ვეტო რო დაედო, მაგ დროსაც კი ისე ვიყავი განწყობ, ხო ვიცოდი რომ ვეტოს დაძლევდნენ, ყველას ხო ეგ ის ქონდა, მაგრამ აი ვამბობდი რომ კი დაძლევენ, მაგრამ გულში ვფიქრობდი რომ არა, არ დაძლევენ, იმიტომ რომ აქამდე მიიყვანეს საქმე შეიძლება, რომ ამდენი ხალხი გამოვედით, ამდენი აქცია, ამდენი პროტესტი. მეგონა რომ ბოლო წუთამდე, აი აქციაზეც რო ვიდექი, მაგ დროსაც ვფიქრობდი რომ აი ხა ვინმე გამოვა, ეხა ტელევიზიით გავიგებთ, ან პარლამენტის წინ დადგება და იტყვის, რომ გაიწვიეს, ან ყოველ წამს ველოდებოდი მაგ ინფორმაციას, რომ გაიწვევდნენ. არ ვიცი რატომ მქონდა ეს ფიქრები, ბოლომდე ნეგატიურად არ ვიყავი განწყობილი. ვეტოს მერეც კი რომ დაძლიეს და რაღაცაების შესწორებები რო გაუგზავნეს, მაშინ მივხვდი რომ მორჩა. მეორეჯერ ეხა ამ წელს რომ მოაბრუნეს, უკვე ძალიან პირადულზე შემეხო, იმიტომ რომ მინდა სწავლის გაგრძელება, მინდა დაფინანსების მოპოვება და მინდა საქართველოში არ ვიცი რამდენად ქართული მხარე დამაფინანსებს, მინდა უცხოელებმა და უცხო მხარემ სადაც ჩაობარებით დამაფინანსოს. ძალიან ძნელია შემდგომ ჩემთვის დაფინანსების მოპოვება, აქედან წასვლა, რაღაცის გაკეთება. მე ყოველთვის ფიქრობდი, რომ წავიდოდი და რომ ვისწავლედი, ჩამოვიდოდი. და აქ გავაგზავნებდი იმ საქმეობას, რისი გაკეთებაც მინდოდა. იმის მერე რაც კანონი მიიღეს, არ ვიცი. ძალიან ბევრს ვფიქრობ მაგაზე, რომ წავალ, ჩამოვალ თუ არა. ეს ფიქრები და ეს შეგრძნებები რომ დამიტოვა ამ ყველაფერმა და ჩემი ქვეყნიდან წასვლის და უკან არ დაბრუნების ის რომ მომცა, ფიქრები რომ გამიჩინა, ეგ არ მომწონს. არ მომწონს არა, ვერ წარმოვიდგენდი რომ იქნებოდა, იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგენია დიდი ხანი ჩემი თავის ხო ქვეყანაში იქ ცხოვრება, აქ თუ არ ჩამოვედი რა მეავქენი და ამ ბოლო პერიოდში უკვე დავიწყე მაგაზე აქტიურად ფიქრი. ვერ ვხედავ ჩემ თავს და ჩემ საქმიანობას აქ, როცა ამდენი შეზღუდვა იქნება ჩემ ქვეყანაში. ცენზურა, ეს კანონი, მით უმეტეს მე კინოსფეროში მინდა გაგზავნება, აქ ვერაფერს ვერ გავაკეთებ, რა უნდა გადავიღო, თავრობის ხალხი უნდა გადავიღო და მაგათი კარგი რაღაცეები ვანახო, არ ვიცი, ვერაფერს რამეს რო გადავიღებ, დააცენზურებენ ალბათ, რამეს გააკეთებენ, თავისუფლად ვერ ვიქნები, ბევრი რამე შემიშლის ხელს, თან ამდენი რაღაცის გამოვლის შემდგომ, როცა ვხედავ, რომ ჩემი ზემდგომები მთავრობა ჩემზე აღზრუნავს, არ მაფასებს და ეს რაღაცეებს აკეთებს, წინა პერიოდი რო გავიხსენოთ აქციები, დარბევები, დაჭერები და ასე შემდეგ. რამდენიმე წელშიც ეს მდგომარეობა შეიცვლება, ამას ვუსვავ ჩემ თავს. ისევ იგივე რო იქნება, რა გავაკეთო 5 წელში, 6 წელში, რო ჩამოვალ და აქ რამეს გავაკეთებ. ვექნება იმ საშუალება, რომ ჩემი საქმე ვაკეთო, ჩემი საყვარელი საქმე გავაკეთო, ის რაც მსიამოვნებს და ის არა რაც სხვა სიამოვნებს და სხვას უნდა. ამას რო ვფიქრობ, მაგიტომ ვარ ესე ორ ჭობში და ვერ ვფიქრობ რა შეიძლება გავაკეთო თავი. მოდი, მაშინ იმ საქმეებაზე უნდა თქვა უარი, რაც მიყვარს და ამის საჯარო სფეროში წავიდე.
და იმათთან ვიმუშაო. ეგ არ მინდა, ეგ ჩემი საქმე არ არის და რაც ჩემი საქმეა, მაგის კეთება მინდა. ნახოთ ახლა ამ პირობებში რამდენად იქნება შესაძლებელი. მე არ ვარ 100% დარწმუნებული, რომ იქნება, მაგრამ მომავალი წინა. არჩევნები წინა. დაიწყო ქართული ხალხის ისტორიული ნადავლი. ნელი რომ გავათენოთ. ერთხმად გავამღეროთ. მე ვარ საქართველო. შენ ხარ საქართველო. ჩვენ ვართ საქართველო. კვლავ გამარჯვებული. მკლავ გამარჯვებული. გულ გამარჯვებული. სულ გამარჯვებული. გამარჯვებული. მიყვარხართ. სამსხურში რო გაიგეს რომ ამერიკაში მივიდივარ ხაზაფხულში უბრალოდ ერთი თვით რა ანუ ყველას ქონდა როგორ იცი რაღაც აი მესამე მოსმენის პერიოდში რაღაც მომენტში უკვე ძალიან პანიკა რო იცი ეხლა კიდე ცოტა შემთხვევით სიტუაცია რა რაღაც მომენტში იყო ძალიან ცუდი პანიკა რა და ერთ დღეს პროსტა ესე აჩვენე ჭამდით თუ რაღაც და ანუ ერთი ხმთან შეგო გასაკუთრებით ჩამეჭირა რომ ანუ მართლა აპირებ ჩამოსვლასო მეთქი კი და იმენად დამიწყო იმაზე ლაპარაკი რომ თუ ჩამოხვალ აგვისტოს ბოლოს დაფიქრდი მე იქნება საერთოდ ვეღარ წახვიდე იქიდან იქნება ეგეთი სიტუაცია იყოს რა უკვე რაღაც მომენტში მქონდა ძალიან პანიკა და ანუ ძალიან საინტერესო მგონი ეგეთი ტიპების აზრი ვისაც ჩემთვის ამერიკა არ არის ამ მომენტში ეგეთი გზა რომ წავიდე და იქ ალტერნატიულ ცხოვრებას ხედავდე მაგრამ ვისაც მშობლები იყავს ვიღაც მნიშვნელოვანი ოჯახის წევრები იყავს არ ვიცი შეყვარებული ყავს რაღაც იმათთვის არის ეგ ალტერნატიული გზა რა და რაღაც მომენტში აუცილებლად ვიქნები მაგაზე ყოველ ვარიანტში ანუ არავის არ უნდა ხარ შეიძლება გარეთ იცხოვროს და ანუ მეც სულ მინდა ხოლმე წასვლა ბევრი მიზეზის გამო მოგზაურობის გამო თუნდაც განათლების გამო მაგრამ იქ დარჩინა არც არ უნდამებია და არც ახლა არ მინდა რა არის მე ჩვენ გვინდა სასწავლებლად წასვლა რა უბრალოდ იქ სულ დარჩენას მეც ვერ გამიხილა მაგრამ ამ პერიოდში უკვე როგორ ვარ იცი აი ძალიან რაღაც მომენტში მაგაზე ძალიან ისტერიული ის დავიწყეთ რომ ანუ ძალიან შეშ დაგვიწყო რომ რა ეს სამი პროცესი წავიდე ოქე ან დაფინანსება საიდან იშოვიან საერთოდ როგორ რითისადმი ხარ ანუ საერთოდ რას აპირებ ანუ მიგიღებს რა რასაკეთებ პირველად გაწევის შემდეგ ქართულ ოცნებაში თქვეს რომ მე კი გავიწვიეთ ეს კანონი მაგრამ რეგიონებში დავიწყებთ სიარულს რომ გავაგებინოთ ხალხს რატომ არ იყო ეს სიამოვნებაში ცუდი და მანდიდან მოყოლებული ველოდებოდი რომ რაღაცას მოიმოქმედებდნენ ინფორმაცია არ მქონდა რა თქმა უნდა მაგრამ თითქოს გძნობდი თავად დაბრუნება ცოტა მაინც მოულოდნელი იყო ჩვეულებრივი აპრილის დღე იყო სამსახურში მივედი 11 რაღაც წუთები იყო და აი ფილმებში რომ არის ხოლმე ტელევიზორებთან რომ არიან შეკრებილები რაღაც დიდი ივენთის დროს ისე იყვნენ ნიუსრუმში ხალხი შეკრებილი და უყურებდნენ უხმოდ ვინ იყო აღარ მახსოვს რომ თქვა ასე და ასე პარლამენტში შეგვაქვს ვაბრუნებთ ინიციატივასო აი ხო არ ვიცოდი რომ მიიღებდნენ და შემოაბრუნებდნენ მაგრამ მოხდა რაც მოხდა ეს ასე ვიფიქრე გულში ამ კანონით უბრალოდ მოახდენენ ხალხის და ორგანიზაციების დემონიზაციას ახდენენ უკვე ფაქტის სახეზეა ამ პროცესში წარმოდგენას დააკარგვინებენ უკვე დააკარგვინეს საერთაშორისო პარტნიორების თვალში არ მხოლოდ საქართველოს მთავრობას მოქმედ მთავრობას არამედ იმ ხალხსაც ვინც მართლა უჭერს მათ ხარს და არიან რაღაც ხალხი და თითქოს they are making point რომ ეს არის ქართული ხალხი ეს ვართ და დაგვანებეთ თავი და ამის გაკეთებას ცდილობენ არა მარტო ამ კანონით რომელზეც დიდი პროტესტები იყო არამედ სხვა კანონებითაც რომელიც დემოკრატიულ ქვეყანაში არ უნდა არსებობდეს და მისი მიღების იდეა არც უნდა გაჩნდეს აქციებს რომ ესწრებოდი და წერდი ეს ხდება 10000 კაცი დაესწრო 20000 კაცი დაესწრო შეიძლება თითქოს ჟურნალისტური განცდაც იყო ჩემი რომ მინდოდა რომ ყოფილიყავი რაღაც მომენტში ჩემი დავწერებოდი მართალი აქცია თვითონ გომის დროს რამდენჯერაც ვიყავი რეალურად ჩემს საქმეს ლაივ რეჟიმში ვერ ვაკეთებდი იმიტომ რომ ინტერნეტი არ ჭირდა თუ რაღაც სხვა მიზეზები იყო და ჩემ შემთხვევაში ეს ყველაფერი საჭიროა რომ გავაკეთო ჩემი საქმე მაგრამ მნიშვნელოვანი იყო რომ პირდაპირ ხედავდი ხალხის რაოდენობას, მათ ემოციას, იქ ვიყავი ადგილზე და გძნობდი და აი მაგის მერე რომ ვაგრძელებდი მუშაობას და წერდი ეს მოხდა, ვიცოდი რომ მე ვიგრძენი, მე დავინახე და ეს ხდება.
პატარ-პატარა ინიციატივებს, როგორც მაგალითად ჩვენი ფილმი ამ შემთხვევაში, შეიძლება ჰქონდეს პატარ-პატარა გავლენა, პატარ-პატარა ჯგუფზე, მაგრამ ეს პატარ-პატარა ჯგუფი თუ ბევრია და ჩვენერი სამეგობროები ბევრია, რომელიც შეიძლება ფილმს არიღებდეს, შეიძლება სხვა ინიციატივა ჰქონდეს, შეიძლება სხვა რამეს აკეთებდეს, მაგრამ ამ კონტექსტში ძალიან უნდა რომ მუშაობდეს და მე ბოლოს მაინც გააკეთებს რაღაცას. შედარებისთვის ამერიკაც ასე აშენდა, შეიქმნა 13 კოლონია იყო, რომელიც ბრიტანეთისთვის კრიმინალები იყვნენ, იმიტომ რომ უსამართლობას და მათზე დიდ რაღაცას ეწინააღმდეგებოდნენ და ასე საერთოდ არ უნდა 13-ოს რომ გამختارიყო შეერთებული შტატები, ზოგს რა უნდა, ზოგს რა, მაგრამ ვიღაცას გაუჩნდა იდეა რომ მოდი გავერთიანდეთ და ამ ვიღაცებიდან ზოგს რა ჰქონა რომ შეეთავაზებია კავშირისთვის. ჩვენ შემთხვევაშიც ვიღაც რაღაცას გააკეთებს, ვიღაც ფილმს გადაიღებს ჩვენ. ვიღაც არჩევნებზე იქნება დამკვირვებელი, ვიღაც ჟურნალისტი იქნება, რომელიც შეეცდება რომ კითხვებზე პასუხი მიიღოს და აი ასეთი პატარ-პატარა რაღაცები მოგროვდება და ერთი დიდი მთლიანობა გახდება. ჩამოვიდა შენზე დისკოფი. მედიას უშვებენ? ხო. მედიას თუ უშვებენ, ვინმე ჟურნალისტს თხოვოთ, რომ ეს ჩანთა შემოიტანოს. კაი, კიდე მაგას აიკიდებს ვიღაც ვიღაც შენს რა. უბრალოდ შემოიტანოს და ვსიო, მე ჩვენ გვქნება. არ დაიტოვებენ ესე ხატია. არ არის კაი იდეა რაც ვამბობ. არ ვიცი. ეს ჩემი კამერა, იმიტომ რომ ვინმე თხოვოთ, რომ უბრალოდ შემოიტანოს და მე მოგწეს. კაი და დაინახავ ჩემს ისტორია. აი, რა ჭრის მომავალი პოლიტიკოს საგნები. არა მე გავს. ბოდიშები არ მოიხადეს. შარჩანებულად დანიშნეს ეს კანონი, ბევრად სხვა განწყობა იყო ვიდრე წელს. უფრო მეტი შოკი იყო მაინც, იმიტომ რომ არ საიდან გავჩნდა უცებ რაღაცა კანონი, რომელიც წარმოადგენდა ამ ხასიათებას და ვერავინ ვერ გავიგეთ საიდან მოვიდა და როგორ და რატომ. იმის და მიუხედავად რომ აქამდე ბევრჯერ გადაუკვეთია ზღვარი ქართულ ოცნებას, ეს მაინც სხვანაირი ეფექტი იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად გვართმევდა ყველაზე მნიშვნელოვან ძალას ქვეყანაში, თავისუფალ მედიას და ორგანიზაციას, რომელიც ხალხს ეხმარება. როცა ამ კანონს მიერ დაბრუნებენ, ხვდები უკვე რომ რაღაც ბევრად დიდი გეგმა გაწერილი, ვიდრე აი ამ ერთ კანონში წერია. და ასევე ხვდები რომ იმის და მიუხედავად წაგებული ბრძოლა, მაინც იბრძოლებ, იმიტომ რომ ანუ სიმბოლურია შემცაც ბრძოლა და იცი რომ ეს არ იქნება მთავარი ბრძოლა, იმიტომ რომ მე არ ჩაიმოდის და არჩევნებში უკვე შეგიძლია შენი სიტყვა თქვა. ძალიან რთული იყო რა პროცესის დროს ემოციურად სტაბილური ყოფილიყავი. არ ყოფილიყავი აპათიურად განწყობილი ხანდახან უიმედოდ. მე ხანდახან ძალიან პოზიტიურად ვიყავი. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც რაც იყო პროცესის დროს გრძნობა არის ის, რომ როცა გავდიოდი სახლიდან, თავს ვქონდი უკეთ, იმიტომ რომ რაც არ უნდა რთული იყოს, ხალხალ ადგილას ყოფნა. მნიშვნელოვანი დაინახო, რომ მარტო არ ხარ ამ რთულ გზაზე და ბევრი ადამიანი განცდის შენსავით ამ ყველაფერს. ყველა თქვენად გამიცდით, მაგრამ ყველას ერთი მიზანი გვქონდა, რომ ამ კანონს დაიხია უკან და დაიხია ამ თავების მენაღებულ კურსს უკან ამ შეეცვალა გეზი. რაც არ მოხდა, მაგრამ როგორც უკვე ვთქვი, უფრო სიმბოლურად გასავლელი გზა იყო ეს პროტესტი, ვიდრე უშუალოდ მე არ მგონია ვინც უყუროდით გქონოდა იმის წარმოსახვა, რომ ახლა უეჭვად მოგვისმენენ. არასოდეს უბრალოდ არგუმენტი. გაიარეთ. გამყირველობას არავის არ ჯერავს, მაგრამ და ეს ჩამეცი დასაწყისში რა, ისე დაჭერილი დასაწყისში იყოს. სალამი. მე არ ვარ აგენტი, მე არ ვარ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, არ ვამსახურებდი არავის პოლიტიკურ ინტერესებს, ვაპროტესტებ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას ხელისუფლების მხრიდან. ჩვენ არ უნდა აუყვეთ რაღაცა შაბლონურ გამონათქვამებს. ანამი ეს კანონი რუსული არ უნდა იყოს მთელი დისკუსიის საგანი. ეს არ უნდა იყოს მარტო ამდევი. უნდა აუხსნათ შინაარსი, რატომ მივიჩნევს რომ ეს კანონი არის რუსული. და ამ შემთხვევაში მით უმეტეს თუ ლაივში გადაიცემა ეს ამბავი და ეს აუცილებლად დასაყენებელია, საკითხად რომ ლაივში გადაიცემოდეს და ძალიან კარგი იქნება თუ პროსახელისუფლებო არხები გაუშვებენ ამას, რომ გავიდეთ ამ ამომრჩეველზე.
გასაგებია რომ ობახიძეს ძალიან კარგად ესმის რატო არის ეს კანონი რუსული, თუმცა ადამიანები რომლებიც ამ პროპაგანდას არიან აყოლილები, იმათ ისინი დავაფიქრეთ რამდენიმე წუთის განმავლობაში იქნებ ატყუებთ ხელისუფლებამაც, იქნებ ატყუებთ პროპაგანდისტული არხები და 2 წამით დაივიწყონ ინფორმაცია რომელიც აქამდე იცოდნენ და მოგვისმინონ. ეხება კანონის მიღებას და მომხრე. აუ რა მუხუდო ხალხო რა თავისი აკაცი რა მუხუდო რევოლუცია არის ძალიან სიცხარე რეალურად და ეს გავს აი შტორმის წინ წყნარ ზღვას იმიტომ რომ თითქოს არაფერი არ ხდება, მაგრამ რეალურად ძალიან დიდი რაღაც ემზადება და ეს ორივე მხრიდან თუ მხარეებად თაყოთ ამ ყველაფერს მზადდება. მე საერთოდ არ მის საერთოდ არ უნდა მიხვიდე არჩევნებზე. რაც არ უნდა აპათიური ადამიანი იყო. მაინც როგორ უნდა დავუჭრე სახში და დავკარგო ჩემი ხმა. ერთადერთი ალბათ უფრო ის მგონია თომაც ხალხი ხოლმე არ მის არჩევნებზე რომ ეშინიათ არცოდნა თუ რა შემოხაზონ და ვინ შემოხაზონ. ეგ უფრო მეტად არის ვიდრე ისე ჩემს ხმას მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტი რომ არ იცი ვის მისე ჭამს ხოცხად, იმიტომ რომ ვერ ხედავ არჩევანს. მაგრამ ამ შემთხვევაში წელს ყველაფერი სხვანაირადაა რა, რაც არ უნდა არ იცოდე რა გინდა ამათგან, რომელიმე პარტიისგან, ის რომ იცი რომ ქვეყნისთვის ევროპული მომავალი გინდა და ხო იცი რომ ეს მთავრობა აღარ მიდის ევროპული მომავლისკენ. ძალიან იმედიანად ვარ გაწყობილი არჩევნების მიმართაც და თვითონ პროტესტი არ ვიყავი განწყობილი იმის ხა გაიტანენ თქო, მაგრამ საცილო ის არის რომ ჩვენ ხო ადამიანები ვართ და მათ იმედები და მოდნები გვაქვს რომ აი ამ რამდენიმე შეიცვლის არის 83-დან გამოვაკდება და ვითვლი ხოლმე რომ რამდენიმე გამოვაკდეს ახლა 63 რო ვეღარ გადაიტანონ კანონის შემდეგ ეტაპზე და მე ნეტებოდა და მე თვითონ მახსოვს ვეტოს დაძლევის დღეს ხუმრობდით რომ აი ახლა შეეშალოს რომელიმეს და ვიცით რამდენს უნდა შეეშალოს ისე იგივე წესზე მივდივართ იმის გამო რომ ანუ ეგ იმედი გვინდა ემოციური ნაწილი, მაგრამ ლოგიკურად და რაციონალურად უკვე გონია რომ ყველა რომ მგონია რომ ბევრი ჩვენგანი ფიქრობდა რომ ამ კანონს გაიტანენ. მაგრამ მე ჩვენ არჩევნებზე ამ თავრობას გავიტანთ.